შემდეგი ჩვენი შოუის სტუმარი კი გახლავთ არაჩვეულებრივი ნუკი კოშკელიშვილი. აუცილებლად. როგორც ბაჭია ისე მოხვედი. როგორ მიხარია აი ესე სკუპ. ოღონდ ესე უნდა დაჯდო, იმიტომ რომ აქეთ საღებავმა არა იყო. ესე რა მაგარი გოგოა მე როგორ. მინდა ვთქვა, რომ ნუკის ყველაზე კაი თვისება მე პირადად ჩემთვის რაც არის, ეს არის თვითირონია. შენი თვითირონია რომ მისცა მთელ საქართველოს ძალიან კარგ მდგომარეობაში ვიქნებოდით. ძალიან მაგარი რაღაცა გვემართება ბიჭების კომანდაში, რომ ერთი ლამაზი გოგო მოვა და სულ სხვანაირები. აი ეგეთი სიხარული შემოიტანე ჩვენში. გმადლობთ. ილო კარგი. ლამაზი ხარ და მშვენიერი როგორც ყოველთვის. რაიმე ძალიან დიდი მადლობა. ვეცადე მაქსიმალურად. სხვათა შორის ისე მომეცია რომ აეროპორტში დავხვდი ნუკის. ეს ის ღამეა, ხო, ნუ ჯერ კიდევ ახალი მოხსნილი როა კომენდანტის საათი. ხო და მე საერთოდ რო დავფრინავ, არასდროს არ ვარ ადეკვატური, იმიტომ რომ ძალიან მეშინია ფრენის. მეც. გიждები ისე მეშინია ფრენის და აი რას მარტო არ ვაკეთებ ხოლმე, სანამ ბავშვი მეყოლებოდა და ვთვრებოდი ისე რომ არ მახსოვს. ბავშვი რო გავაჩინე პირველად მოვხვდი აეროპორტში ჩემ ქორს, ვეუბნები, ვაიმე რა მაგარი ყოფილა თქო, იმიტომ რომ არ მაქვს ნანახი ფხიზელზე და ეხლა რაღაცა ჩემმა ქმარმა მომცა დამამშვიდებლები და ეს რო შემოხვდა ის აა ნუკი აჰა. ხო, გათიშული. ვერ ვესალმები, მიხარია შიგნიდან, მიხარია, მაგრამ და მერე ის დამამშვიდებლების აუ, იცი რა ისტერიკები მაქვს გამართული მე დედას ფიცავარ ერთხელ, აი ესე ვიდექი და ვიძახდი რომ ნუ მატყვე ტურბულენტურ ზონაში შევდივი და მანდ მიწყება ისტერიკა, არ გეშინე ტურბულენტური. ილო, ადრე მეშინოდა ტურბულენტური ზონის და ახლა მეშინია ყველაფრის, იმიტომ რომ ჯერ არ მქონია არც ერთი ფრენა, როდესაც ან აი მაგალითად ერთხელ მივფრინავ აზერბაიჯანით უნდა გავფრინდე და ესე რომ შეგაჯანჯღა. აი ეგ არაფერი. ჩავფრინდი აზერბაიჯანში და აზერბაიჯანში მეუბნებიან რომ აიპადი გაგვიფუჭდაო და ვერ ვაერთებთ ეხლა თვითმფრინავს რომ გადავტვირთოთ სისტემა და გავფრინდეთ ოკეანს მიღმაო. რაღაც ვფიქრობ რას ნიშნავს აიპადი გაგვიფუჭდა რას ნიშნავს? iPad. ხო, iPad და რას ნიშნავს iPad აი ხო ჩამოფრინდებიანო გერმანიიდან ახალ iPads ჩამოიტანენ, იმას შევაერთებთო და გადაფრინდებითო. iPad-ის ხარჯზე რომ დაფრინავენ ისინი. iPad რა ფუჭდება? ეს ერთი მერე მაგას მოყვა იქ 8 საათი ვიჯექი იმაში რა ქვია აზერბაიჯანის აეროპორტში მოვიდა პრეზიდენტი ქვეყნის. აუ. რომელიც თუ თავისი iPad-ით მოვიდა. ხო, არა, ირიმ თერიმ ნუკი, ირიმ დასტურმარა ნუკი. ხო, რომ აი ბლა iPad. თუ გეშინიათ სხვა ავიახაზებით გაგაფრენთო და მე ვთქვი მე ძალიან არ მინდა ეხლა ეს ახალი iPad შეერთებული გაფრენა ეს კაია. იქნება დასარეფრეშებელია თუ რაღაც. და ორიგინალია iPad-ი მაგაზე. არ მე უკვე თვითმფრინავზე ეჭვმეპარება იქნებ რაღაც არ არის თქო ორიგინალი. კარგიო შენ გაგაფრენო კატარითო. ჩავფრინდი კატარში, მოხდა სტორმი თუ რაღაცა, იქაც რაღაცები გადაიდო. და მთელი ცხოვრება ასე დავფრინავ, მთელი ცხოვრება. მე უბრალოდ რისი პრობლემა მაქვს ხოლმე, იცი რომ აი არა მარტო თვითმფრინავში ჯდომის დროს, სადაც არ უნდა ვიყავ, საბაგიროზეც რო ვიყო, უკვე ყურში მესმის მთავარი არხის ჟურნალისტი როგორ ყვება ჩემ უბედურებაზე უკვე მომხდარზე რა და აი ეგ ვცდილობ რომ არ ვიფიქრო ხოლმე, იმიტომ რომ როგორც კი სადღე თვითმფრინავში ვარ თუ საბაგიროზე ვარ, საბაგიროზე კუსტბაზე ვარ, მესმის რატომ ჩამოვარდა ილო ბეროშვილი საბაგირო და როგორ იმყოფებოდა, აი ეს მესმის და რა თქმა უნდა რომ პირველი შენი არხი გაგაშუქებს მე მსხატებს რა. ესე იგი რა ეგოცენტრი მუსიკოთ გავიდოდით. ექსკლუზივი ჩვენ გვექნება. მაგაზე იცი რა დამემალე, ჰა. ამის ყველაზე მაქსიმუმი შეღავათი რა იყო, ნახე, გამისტუმრა იმ სამყაროში და მაქსიმუმი იყო ის რომ უმუსიკოდ გადიოდა ეთერში. ეთერში მაინც გადიოდა. ეთერში მაინც გადიოდა. პროსტა ცამპარამპარაპა. მოკლედ პატივს გცემთ და 40-მდე ერთს კამს არ ავიღებთ. აი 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 40-მდე აქ იდგება შენი კი. არა, მაგის შიში ყველას გვაქვს. მე ავიკიდე მეც ეგრე თვითმფრინავ, იმიტომ რომ ისეთ ტურბულენტურში ჩავარდი. აი ხო არის, ვუ ჩავარდი და მერე ღ ამას ხო აკეთებს თვითმფრინავი. ჩავარდი და ოპა, ოპა. შვება იმ. აი სადღაც და და შენი გათვლით რომ აი უკვე ვსო ეხა მიწას დაასხდებ. არა, ჩვენი არა, მე იცი რის შიშზე ვიძახი, აი სადღაც რომ მოკვდები და მერე რო დაწერენ რა, აი ჩემ შემთხვევაში ჩემზე მთავარია და ჩიტი ნიუსი რაღაცა დაწერენ რომ ჩიტი ნიუსი. კაი გონე რა თქვა, ჩემზე ეხა მთავარი არ დაწერს, მაგრამ აი ჩიტი ნიუსი. აი სადღაც Facebook-ზე და კოვიდიდან ერთი წელი სხვა შორის პანდემიის დროს ვიყავი საქართველოში. მერე წავედი ამერიკაში და მგონია რომ აუ ეხა მე არაფერი აღარ მეშინია დამიმართა კოვიდი რა თქმა უნდა. ამერიკაში. ამერიკაში. აი ეგ არის თქვენი ამერიკა. აი რო დაივიწყე ვისი გორისა ხარ. როგორ ამერიკული ვირუსის მოდი რა სახლში გახდი ავად რა, გამომჯანმრთელი მერე უნდა წახვიდე, ეგრეა. ხო და აი იქ რო დამემართა ეს კოვიდი, უკვე ბოლოსკენ მივდივარ უკვე და მაინც ჩემმა ქმარმა წავიდეთ ანალიზები ჩავაბაროთ, რომ ყველაფერი წესრიგში იყოს. ხო. კარგი მეთქი წავიდეთ, თქო 14 დღე სახლში ვსხედვართ, აი რო გითხრა რომ მაინდამაინც ძალიან ვბანაობთ, არ ვბანაობთ რა, აი ეს. ხო, ძალიან ცუდად გამოვიყურებ. ამას ანუ არ ბანაობთ კი არა, როგორ ძალიან ბანაობ, ძალიან არ ბანაობ. არა, ხო, ბანაობ, მაგრამ თავს არ ვიკლავ და მოკლედ თან იცი რა მჭირს მე რომ მე ხო აი აქ ვიტიუნინგები ხოლმე საქართველოს ჩემ აბა თმა დაიგრძელა თუ ჩემ დაიბერებე და მერე მივდივარ ნიუ-იორკში და აი ეგ პირიქით უნდა ხდებოდეს, მაგრამ ნუ რას ვთქვი და რატო აქ ჰაი კლასი გვაქვს დაო მაინც? მართლა გვაქვს. კი, გვაქვს. იქედან მოდიან აქ ადამიანები დასაწიუნინგებლად. ყველა აბსოლუტურად. არა, იქიდან მოდიან აქ კახეთში რომ ვენახი და ქართველი ცოლი მოიყვანო და აქედან დასაწიუნინგებლად იქ მივდივარ. ნუ მე პირიქით ვაკეთებ. ხო, ნუ შენ შემთხვევაში. და მოკლედ მოვედი სახლში უკვე ყველაფერი თითქოს ანალიზები კარგად არის, მთავარი ხო ფილტვებია, ჩემი მოწმის ეს ფილტვები და კარგი თქო, არაფერი არ უჭირს, უცბად რეკავს ტელეფონი, ჩემ ტელეფონი რეკავს, არ ვიღებ მე ყურმულს, კაცს მეგობრები არ მყავს საერთოდ ამერიკაში, მირეკავს, ძალიან მიხარია, მაგრამ არავინ არ მირეკავს, კაი, მეთქი ხო ვინ უნდა მირეკავდეს, თქო, იქ სულ რაღაცა ისინია, სარეკლამო ზარი? ხო, სარეკლამო ზარები რაღაცა და არა, იგივე ნომერი რეკავს ჩემ ქმართან, ოპა, მე ვთქვა, იქნებ ვიღაც მეგობარი გაგვიჩნდა და არ ვიცი. და იღებს ტელეფონს და გამარჯობათო ანა კოშკელიშვილის მეუღლე თქვენ მზადები? კი მე ვარ. ანა ხარ შენ? ანა ვარ. ან მას ქართულად ლაპარაკ. არა, მე ხო უბრალოდ გადმოვთარგმნე და მერე? სინქრონული თარგმანი მქონდა. კიო მე ვარო, ესე უპასუხა ბერმა, ეგეც სინქრონული თარგმანია. ტრომბი აქვსო თქვენ ცოლსო. ბიჭო რა. ტრომბი აქვსო და სასწრაფოდ, ანუ დიდი ალბათობით ტრომბი არის, რაღაცა დიდ აიმერი არსებობს, თურმე რომელიც ძალიან ხშირია, მაგრამ აი რაღაცა ზღვარს რო გადააცილებს, ტრომბია ნამდვილად. ბენმა აი ბენს უყვარვარ, ძალიან უყვარვარ და ძალიან გული დაწყდა რა, ეგრევე წარმოიდგინა რომ მარტო ხელა მამაა და ზოგადადაც ეხა ამ ხელა გზაზე ჩამომიყვანა ასე დაგაწიუნინგა. ხო, დამაწუნინგა და ეხლა ხელიდან ვეცლები და ის ხედავს CNN-ის საკმაოდ. ხო, არა მგონია არც მან იქაც ჩიტი ნიუსია მაქსიმუმ და ან იცი სად, აი ქვემოთ ფოიეში რო წერია მეზობელი გარდაიცვალა მესამე ბედა. მიახლოებით ასეთი არ არის ხო. მერე? ვეუბნებ ბენს არ იქ უნდა ვიბანაო თქო ეხლა. არაო, რა უნდა იბანაო ეხლა საავადმყოფოში მიდიხარ სასწრაფოდო და იქ ხო თან დალაგებული სისტემა ეგრევე ბიო, ბაო, მოდის სასწრაფო ჩემს წასაყვანად. აი მე რა გავქნა ეხლა უკვე თმამ ძვრება დასაგრძელებლად, მე წამწამების დაწეპება ვერ მოვასწარე. გზაში მინდა რომ ვაწეპებ, იმიტომ რომ კარგად ვგრძნობ თავს, უკვე მეათე დღე არაფერი აღარ მაწუხებს, რა ტრომბია, რის ტრომბია. მოკლედ ჩემი ყოლის ახლა მგონია რომ ბენიც შემომყვება რა, არა არ შეიძლებაო, რადგან კოვიდია, მხოლოდ ერთი ადამიანის შესვლა შეიძლება, ვინც პაციენტია, დაემშვიდობე თქვენ ქმარსო. მე კი ვემშვიდობები ის ტირის მე ვემშვიდობები, ვფიქრობ, აი მე ტონალური მაინც წამომიღო, ტონალური რაღაცა წამომიღო, თუ მოვკვდი ახლა ვიღაცამ ფოტო არ გადამიღოს, არ დავიღუპო. ან თუ არ მოვკვდი. სიკვდილის დროს იმაზე დარდობ რა ვიძე იქ. შენ თვითონ რო იკრავ ამას ხო, რომ პირიღი არ დამრჩე. რაღაცა საოცრებებზე მედარდება და თან ეს თმები მცივ ახალი დასაგრძელებელი მაქვს და ხან სად ვკარგავ ამ თმას სად ვიღებ ჯიბეში ვიდებ, იმიტომ რომ ვაიდა გადავრჩი ახლიდან დავიგრძელებ და აი ძალიან ცუდად ვარ, რა ჩემი დარდები მაქვს საშინელი და ვაიდა გადავრჩი. ხო, მერე კაი ვხვდები რომ გადამიღეს ეს ტომოგრაფია თუ რაც არის, არ მაქვს ტრომბი, ეხლა ვდარდობ იმაზე, რომ სთორისაც ვერ ვიღებ, ისე ცუდად გამოვიყურები. ბოლოს ვიპოვებ ვიღაცა ექთანი, რომელსაც ჰქონდა ტონალური, შევიღებ, სადღაც ვიპოვებ. ხო, სადღაც ვიპოვე ტუშსაც. სულიერი და. და იქიდან გამოდივარ, ბენი ტირის. ბენი ტირის და ხო, რა კარგია რომ არ გაქვს ტრომბი და როგორი კარგი ამბავია და მე გამოვდივარ, ოღონდაც აი დავარცხნილი და არ მაქვს ტრომბი ნამდვილად და რო გამოვედი, მერე ვუთხარი უკაცრად მეთქი, აი ეხლა რო შევბრუნდე, შეიძლება უცბად სთორებს გადავიღებ თქვენ. ექიმი მიყურებს რომ ბატონო მე ვუთხარი, მე ინფლუენსერი ვარ, მე 291,000 ფოლოვერი მყავს, საქართველოში ელოდებიან ჩემი ტრომბის ამბავს თქო და კარგი შედიო და შევედი და ახლიდან გადავიღე ყველაფერი. ეხლა მე მომიყვანეს საავადმყოფოში და მგონი თავის ახლიდან ნერვიულობასაც თამაშობ. არ გამაზ, არ გამაზ, არა. და ლამაზი ვარ, აი ასე. აუ, ნუ კი ძალიან მაგარი ხარ. ყოჩაღი გოგო ხარ. ისე გემრიელად ყვები რაღაცებს რომ ვერ ანუ კიდე გვინდა რომ მოყვე, მაგრამ დროში ვერ ვეტევი. ჩვენ გემრიელი სათამაშოები გვაქვს. მაგრამ სანამ ვიდრე წავალთ, ერთი თამაში აქვე გვაქვს, იცი შენ? აქვე გვაქვს. თუ ვერ ელევი ამ ჩვენი გარემო. გავაერთიანებ. აქვე შეგვიძლია გავაერთიანოთ. კარგი, თამაშებისთვის ხომ მზად ხარ? მე ყოველთვის მზად. გართობისთვის. ყველაფრისთვის. მაშინ მოგიმზადეთ ეხლა ჩვენ ძალიან მაგარი თამაში. ეს არის ზარი ახლობელთან. როგორ არის იცი შენ შენს მეგობარს? შეიძლება ამერიკაში არ ყავს ახლობლები და მეგობრები, მაგრამ აქ გეყოლება. აქ მყავს. უნდა დაურეკო, ისე რომ მან არ იცის შენ რაზე ურეკავ და ჩვენ ფრაზებს შემოგაშველებთ, ესე ტრაფარეტებზე მექნება ფრაზები და შეიწყებთ. ვის ვურეკავთ? არ ვიცი, ვფიქრობ. ნანუკა გულუას რო დაურეკო. ნანუკა გულუას. დიდი სიამოვნებით, რა პრობლემაა? საუბრის დასასრულს კიდევაც მოვიკითხავთ. ჩამოსული ამერიკიდან საქართველოში კრასავიცა. ნანუკა როგორ ხარ? კარგად, შენ? არა მიშავს, ნელ-ნელა. ცუდ დროს ხომ არ გირეკავ? არა, ჩემო სიცოცხლე რა ოფიციალური ხარ, რა ხდება? არა, მომენატრა შენთან კუნტრუში. მეც მომენატრა კუნტრუში და კი ხარ ჩამოსული და დაიცადე, ყველაფერი იქნება. იცი რა მაინტერესებს? გეხვეწები რა. მოკლედ რაღაც ახალ ფერს უშვებ ტუჩსაცხების და მინდა რაღაცნაირად რო ან დადო ან რაღაცა გააკეთო. ოღონდ აი ხო ხვდები ხა ბუღალტერების რეკლამას არ გთხოვ რა, უბრალოდ რაღაცა ისეთი კოსმეტიკა ანუ რაღაც ვულგარული არ იქნება და და ეხა ტიტლიკანა ფოტოებიც არ იქნება, უბრალოდ ისეთი რა, აი კრუპნით რო იყო სახეზე და თან რო თქვა რომ ანუ აი იცი როგორ, თან რო თქვა რომ ეს ძალიან შენი ფერია და აი ამ ცხოვრებაში სულ კატალიზატორებს ვეძებდი რომ აი რაღაცნაირად ამერჩია ისეთი ფერი რომ ძალიან კარგი ყოფილიყო თქო და არ ვიცი, აი ხო ხვდები, ოღონდ ისეთი სიტყვები არ თქვა, რომელიც არ ვიცით რა, სულ ყველამ გუნათი და რაღაცეები, ეგეთ რაღაცები არ თქვა, იმიტომ რომ ხო ხვდები, ძალიან მარტივი მისახვედრი რო იყოს. და ოღონდ თან ხო ხვდები, ძალიან ქალური, რომ მე და შენ რო ვიცით ხოლმე, რომ აი მშია მგელივით და დიეტაზე ვარ და ეს ტუჩსაცხი კიდე კარგი რო ვიყიდე, ეგეთი არ გინდა და და გეხვეწები შემადგენლობაზე ძალიან ბევრს მეკითხებიან და აი ჭინჭარი აქვს შიგნით და რაღაცა ძალიან ბიო ისეთი არ გვინდა, უბრალოდ რაც არის ზედ აწერია თქო ყველაფერი. ხო და თან იცი როგორ დაიწყე რომ აი დავურეკე ნუკის ამერიკაში, შენ რო იცი ხოლმე და იმან უცბად გამომიგზავნა და ჩემთვის გააკეთა ეს ფერი და ხო და აი იცი როგორია იყი ფლიბანზე უფრო წითელი არის და აი რაღაცა ძალიან ხო და ოღონდ ხო ხვდები ახლა ვიცით ყველამ რაღაცა შენ ყველანაირად კარგად ლაპარაკობ, მაგრამ აი ასე რაღაცა ხო ხვდები უბილწო სიტყვები რაღაც აოხრე და რაღაცები რო არ იყოს რა. ხო წითელი, ხო კარგადა ხარ, ჩემო სიცოცხლე. რა ვილწო ტექსტი რა გინდა რომ თქვა და აუცილებლად ვიტყვი ამ პომადას და ანუ აი ხო ხვდები კარგად რო თქვა რა რომ ვიღაცამ რო არ თქვას ვინ ჩემი დიპლიპიტოა ეს ნუკი რა ტვინი წაიღო რა. მე მგონი უნდა მოვიკითხო. მე მგონი უნდა მოვიკითხო. სალო, აი მოჩამს რა. ნანუკა როგორ ხარ? როგორ ხარ გოგო? როგორ ხარ გოგო მოგიკითხეთ აგერ ბიჭებმა. ჩემო სიყვარული. ამერიკაში ბავშვმა გაუშვა თქო. უკან ხო არ შეაბ. ძალიან კაი იყო. ვაიმე მაპატია ნანუკა, შენ გარდა სხვას ვერავის ვერ დაურეკავდი, აუცილებლად მეჩხუბებოდნენ და იცი ყველაზე მაგარი რა იყო. კარგად დავაკორექტირებდი და ამ ტექსტის უნდა როგორ ყურადღებით უსმენ? ძალიან ყურადღებით გისმენ და მაგრამ ზღვარს რო გადავიდა მე მგონი მერე უკვე ჩართე განგაში ხო კარგად ხარ? ხმელი ვიყავი ხო კარგად ხარ. ნანუ გვიყვარხარ ძალიან. გვიყვარხარ, ჯიგარი ხარ. წარმატებები ბევრი. დიდი მადლობა ნანუკა. მოჩამს გოგონა. აუ, რომ გამოხვალ. გამოვალ და დაგირეკავ კოცნი. კოცნი. მისიას მე მგონი რომ პირველ ადგილზე ხარ არის აი რა. ამ თამაშში ესე ეს ხარტა რა ვიცი, ესე დალაგებულად ძალიან ჩქარ-ჩქარა ძალიან. მე და ძალიან შენ არც შემდეგი თამაშები გაგიჭირდა. ხო და იქნებ მოგეწონოთ და მთავარის ბიჭები და გოგო და მერე რაღაც რომ მომიმართოს უკვე მოგწონს. უკვე მოგწონს. მთავარი ბიჭები და ლიდერბეთის ოთახში წამობრძანდით, წამობრძანდით. გადავბრძანდეთ ლიდერბეთის ოთახში, მამაცო და მშვენიერო. მაშ ასე მეგობრებო, ძვირფასო ნუკი, ჩვენ ეხლა ვთამაშობთ ეს ერთ კარგ თამაშს, რომელსაც ქვია მოპუტკუნებული ვარსკვლავები. ესე ესე ჩვენ სპეციალური აპლიკაციის საშუალებით ცნობილი ადამიანები, ჩვენ რა, ჩვენმა პროდიუსერმა, ასე ვთქვათ, წონაში მოუმატა. გავასუქეთ, ასე ვთქვათ. და ჩვენ უნდა გამოვიცნოთ ვინ არის. მოკლედ, წინასწარ ჩვენს მეგობრებს, მოდი თუ გინდა რა უთხრათ, ისე უთხრათ, რომ ეს მათი მოპუტკუნება მათთვის ხო რაღაცნაირი კოშმართან ასოცირდება და ნუ წინასწარ ვთქვათ, რომ ეს ხუმრობაა მეგობრებო, თორე მართლა ასეთები ალბათ. კარგი, მოდი დავიწყოთ. ოპა. კარგი, ეხლა ეს თუ გამოიცანი ეგრევ გამოიცანი. მე იმიტომ რომ სიმსუქნისკენ მიდრეკილება მაქვს და ეგრევე ვხედავ. რანაირად ეხლა? აუ როგორ თვალები მეცნობ, მოიცადე, აუ ზუსტად ვიცნობ ამ ადამიანს, ვიცნობ. აა მე მგონი. ყველა შენც ვიცნობ, ყველა ვიცნობთ. მე ვიცი ვინც არის. არ არის, არა, მაგის გააჭირეს უკვე ხელი? არა, არა, არ არის მაგის თვალები. რაღაცას აა კი, კი, ბაზარი არ არის, ეგ არის, ეგ არის. ფიქრობ ვინ არის? ალბათ. მაქვს ვთქვათ? ვთქვათ. მიშა მშვილდაძე? და ჯერ და იგივე დაჭერილი. არა, იგივე წარმატებით შეიძლება საღინაძეც არა. უი, საღინასაც გავს. საღინაც შეიძლება არა ვართ. საღინას უფრო. არა, თვალები თითქოს. აი, აი, აი. ეგ არის. აა, მიშა. მსგავსება. ეს, აა. მიშა. ბრავო! ასმა რამდენიმე ჩალიცა ცხოვრებაში გახდობა. ჰოპა. ამის ცნობილი ფრაზაა სასწაული. შემდეგი? აი ეს. ფოტო არ ვარგა. აუ ბიჭო, კაი რა. აუ. აუ. რა როგორ არა კი? აუ არ უნდა თქმა. კი აბა რა ბიჭო ვიცანი. ასაკს რომ თავის თავზე ნიკოლო ნახატით და პერანგ მაგრამ რანაირად შენ ხარ? აღარ არ მქონდა მაშინ გოგო პერანგი მათ ის რაც თმები ნახე თმები. ის რაც ციხეში გეცვა თუ რა არის? უბრალოდ ცოტა მოკლე ხო გუანტანამოში იყო სხვათა შორის ვინც არის. აქ უკვე აქ ცოტათი გიგას ვგავდი ნასარიძეს თუ დააკვირდი. რაღაც ეტაპზე გიგასაც ვგავდი. კი და ლუკიმ სწორად აღნიშნა ეს ის კადრებია, როდესაც ამერიკაში დაიჭირეს ნიკა გრიგოლიას, ის კადრები არის სწორედ ისინი. იქაურ ციხეში ვზივარ, ხო? ვერასდროს ვერ გიცნობ. ვერც მე ვერ ვიცანი ჩემი თავი და ეხლა რანაირად. ისი მე ამის რეაქციაზე. ხო, ეს ის პერიოდია იქაურ ერთ კლანში იყო გაწევრიანებული. რაღაცა მომპარა ეს პერანგი, სად არის ის? რანაირად ეხლა ვინ არის ეგ? პოლიტიკოსია. არის. პოლიტიკოსია და ქვია პოლიტიკოსი არის კი არა, მე მივხვდი. აა, ჟურნალისტია. ბექგრაუნდით ვიცანი. დაჭერილი აქვთ იმათ. აა, ბაზარია. მიდი, ილო მიცის. ეგ არ არის? აქაც ვარცნობა დამეხმარა, მე მგონი ცოტა. ვითხარით? ჩვენი პასუხი არის დავით აქუბარდია. ეგ არის. ხო, იმიტომ რომ ვარცნულობა რა. ეგ არის. უკან ფონი ეგ არის. ფონით მივხვდი, რომ ხო, ფონით, მე უფრო ვარცხნილობა. შენ შემთხვევაში ვარცხნილობაზე. არა, რასტომ არის ეგ არის. დავითია. კი. თვით მასპინძელი. ეს დავითია. ძალიან კაი. ჩვენ გუნდს ნუ კილოს გუნდი დაწინაურდა. შემდეგი. ნუ კილო. ნუ კილო. ნუ კილო. ნუ კილოვის კონტები. ოპა! როგორ შეიძლება ძალიან ადვილია ეგ. როგორ შეიძლება არ გვეცნო? ტანსაცმლის ფერები კი ისე ცოტა კი გიგავთ. ჟანრიც. მოდი ვანიკო თქვი ვინ არის ეს? ჯაჯან. ეს არის გია ჯაჯანიძე, ჩვენი მეგობარი. ჯაჯან, ჯაჯან. და ვიცანით ის? ჯან, ჯან, ჯანა, იო ჯან. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. როგორ ცვლის საერთოდ გია ჯან ჯაჯანიძე. არ ვიცი გამოიგონეს ეს თამაში, მაგრამ ცოტა რთულია, იმიტომ რომ აბსოლუტურად არ აპა, ეხა გაიგე. აუ ძალიან თვალები ეგრევე მეცნობა და ვერ ხვდები ვინ არის. მე ვიღაცას მაგონოს და ვიღაცა არის, აი წესი და რიგით რომელიღაც ამერიკული ფილმის მსახიობს გავს. ხო, კი. მე ვიცი რომელსაც, ედვარდ ნორტონთან ერთი. უკან არის ჩვენი ფონი რაღაც. ვითომ? შესაძლებელია, ხო იცი შენ? კი, მართალი, ილო ძალიან ჭკვიანია. რას ამბობ? ეს არის გიორგი გაბუნია. საიდან მოიგონე? ჩვენი ვერსია. საიდან მოიგონე? აუ ეხლა რო იყოს. არა? აი მე მაისურით კი არა და პერანგით ეგ არის, ილო, ეგ არის. ეგ არის. პერანგი და ესე იგი ილო რო ამ თამაშში თავი გამოაქვს. აბა, აბუს. ბრავო, ბრავო. ყოჩაღ მეგობრებო, ყოჩაღ ლამაზებო. შემდეგი დავეწიოთ ეხლა და გავასწროთ. ვაიმე ღმერთო, ეს ვინც არ უნდა იყოს, არ უნდა გასუქდეს. აქაც ისა. აქაც დაუკვირდი ჩაცმულობას, მე ჩაცმულობას ვაკვირდები და ვარცხნილობას. ვინ? ბიჭო, კარგი. მიშა სააკაშვილი ვიცი. მიშა! არა, ერთი წამით, კაცო, მსჯელობს. იკითხა, კაცო, მიშა სააკა, ეგ არის, აბა. აი, არა. მიშა. მიშა? არა. რაღაცნაირად გავს. აფიქსირებთ ხო მაგ ვერსიას? მიშა, დავაფიქსირეთ, გვაჩვენეთ თუ მიშა, მიხეილი თუა. ეგ არის რა. არა, ვახო სანაი. არა, სანაი. არა? ესე იგი გვანა. ახ, ნუ კი მე ერთადერთი შეცდომა დაუშვა. ისე აი დედას გეფიცე ბოლო ფოტოებს რო ვერ ხვდები რანაირად ვცნობთ. ბიჭო, რაღაცა გვაქვს რა. მაგრამ აი კრიტერიუმები უნდა იპოვო რა. იმას რაღაცა ეტაპზე ყველა ყველას გავს. ხო. კარგი, აბა ეხლა მე რას ვიყავი? ეხლა ეს რანაირად. მაიცა, შუბლის ძარღვით უნდა მივხვდეთ. ეს ძალიან. არა, ის გაწვრბელი აქვს თუ არა თუ რა. წარბებით ბიჭო, ვინ არის? და არა? ბიჭო, ვინ არის? აა, მოდი რა ვიტყვი რა ჩემი. კარგი, თქვი რას გადაეკეთა. შალვა ნათელაშვილი ჩემი ვერსია. არ არის ჩემი აზრით შალვა. შალვა ნათელაშვილი? შეიძლება. ჩემი აზრით არ არის შალვა. გვაჩვენეთ აბა. მაგრამ არა. ჩემო ბაღაში. არა. აა. აუ. ო! გიორგი თარგალაძე! ბიჭო, შალვა ნათელაშვილიც ტელეწამყვანი საიდან იქნებოდა? არა, პოლიტიკოსებიც არის მე მგონი. არა, მარტო ტელეწამყვანები არა, არის. პოლიტიკოსებიც არისო მე მითხრეს. მოგატყუეს! მოგატყუეს! ის რაში მას აი ბიჭო. აი ეს ვიცანი ვინ არის? ის ვიცანი, ის ვიცანი, ის ვიცანი, ის ვიცანი. ეს არის პატა იაკობაშვილი! ჩვენი ჟურნალისტია. აუ, აი ეგ არის, მაგრამ არ არსებობს. აი, აუ, ეგრევე ვიცანი. ეგ არის ეგ. იმ აბა რა შენ ნაცვალ. ოჩახ ნიკო. ხო არის მოხარშულს გიცნობო? არ დასუქებ. გამასუქეთ რა, გეხვეწე, უბრალოდ მაინტერესებს როგორ გამოვიყურები, იმიტომ რომ მაგისკენ მივდივარ. მაგას ველაპარაკები ტელევიზორი არ ესმის. ასე და ამგვარად მეგობრებო, ამოიწურა ეს თამაში, საშინლად ვაგებთ, თუმცა ჩვენ გვექნება რევანშის საშუალება. გვექნება კი? კი, გვექნება. შემდეგ თამაშში, რომელსაც აი ამ წამსვე შემოგთავაზებთ. მოკლედ, ნიკე, ეხლა ჩვენ უნდა ვითამაშოთ ესეთი კარგი თამაში, რომელსაც ჩვენ დავარქვით პირობითად უშიშარი მიმტანი. აჰა. ანუ მიმტანად ილოს უმუშავია. კი, უშიშარიც ყოფილა. უშიშარიც ყოფილა და ეხლა გაირკვევა ჩვენ როგორი უშიშრები ვართ. ესე იგი უნდა მივიტანოთ, როგორ ქვია, სინი, ხო? სინზე მოთავსებული. სინზე მოთავსებული იქნება ჭიქები, ფუჟერები. გოგო დაგზდებ. მიდი, თან შავი გოგო შენ მანამდე დამithვალე. თან ხო არ გიმკითხავ ხილზე მკითხაობაც ვიცი. ბ და შენ და ბ-ს შორის. სიცოცხლის დიდი ხაზი გაქვს და აი სამკუთხედიც მე და ბ ვიღაცა. მომიცე, სანამ თქვენ ბ-ს არკვევთ. მე ამასობაში ს-ს დაურეკავ და ვეტყვი რომ სახლში რომ მიხვალ პოლიცია წაკის ჯოხი მოამზადოს. ხო და რაზე ვამბობდი? მოკლედ ეს სინი აქ ხო, სინი გვიჭირავს, დამავიწყდა რატო ვიდექი ესე. რომელშიც იქნება ორი ასაფეთქებელი. ერთი ნამდვილი, ერთი ფუყე, რა ქვია? ხო, ფუყე. იყო. აი იცი ეს ნუ ჩამორჩე დროს ფეიკი. ფეიკი. ხო, ფეიკი. შენივე მეწყვილე. ნუ ჩამორჩე #fake. #fake. მოკლედ შენი მეწყვილე მოუკიდებს ერთ-ერთს არჩევით ხდება, ერთ-ერთი ან აფეთქდება და მეორე არ აფეთქდება. და თუ მთავარია რომ ამის ჩატვამდე ბოლომდე ხელიდან არ გადაგივარდ. კაი, არ უნდა გადაგვივარდო. არ უნდა გაგიწონდეს ხო ეს ფუჟერები. მამაცი. რო არ შეგეშინდეს, ჩემ თავზე ვიღებ პირველ დარტყმას. არა, თან რო აფეთქდები და თან რო წააგებ, რა უბედურებაა, რო აფეთქდები მოიგო მაინც. ამაშია საქმე. მოდი მე მოგასმევ, შენ აქ. შენ მომართ. თქვენ მაინც მომშორდით, ცოტა შორს იდექით. აბა თუ შეიძლება. კი. აი ვანიკო, სათვალე. სათვალე დამჭირდება. დაიჭირე. აი სრული ალბათობით ავარჩევ აგე რა პირდაპირ. ვანიკო მორალურად შენსკენ ვართ. აჰა. დაიჭირე ასე. ვაიმე. ვაიმე. აუ ეს პროცესი ძალიან მიყვარს. კი. მას შენი დედა. როგორ მიყვარს? ეს შოუ როგორ მომწონს, რა კარგია. წავედი მე სამსახურიდან, არ გამომდის. არ გამომდის. ვანიკო, გადაეცი სათვალე ილოს. გადაეცი. გაიკეთე თვალების. მე შენი მჯერ. აი მეორე სათვალე მე თუ ამიფ- შენც ქონდა თუ გინდა. მე მექნება. არა. ნუ კი, მოდი შენ შეურჩიე. შენ უნდა შეურჩიო. ეს დაიჭირე ძმაო. აი მე აი სრული ალბათობა რო იყოს თუ რა ქვია, აი როგორც გინდა, აი რომელიც გინდა ამ. აი მე ღმერთით ღმერთით. აჰა. დადექი წინ? დადექი წინ ბიჭო. მოდი აქ. ვაიმე არ მინდა რა. ილო არ რამე სხვაზე იფიქრე, ფრენაზე იფიქრე. ფრენაზე, ხო უარესზე არა? კაი. დადე. მაგარი უთხრა. აუ ნუ კი ხო რამას მე მოუკიდებ რა, ჩემი არა, გაგაწი იქიდან. ჩემი საყვარელი საქმეა. თხილად ნუ. რა კარგია რა. ჩვენ აი ჩვენ ესე ვიყოთ. ცოტა კიდე შორს. კადრიდან გავიდე. მოვიდა კაცო. აწი, აწი. ცხელია. ჩემი. ცხელი იყო და ცუდი იყო, ხო? კი რა, რა რა მაგრა აფეთქე. კარგია, ნუ ნიკოს ჯერია. მოდი ვანიკო, მოდი, მოდი გავალამაზეთ. ჩვენ უკვე გავალამაზეთ ჩვენი სტუდია. ხო, ვანიკო, აი ზედ მე ჩემი სათვალით დაგვხდა. ძალიან გიხდება მიმტანობა, იცი? ვინ ამირჩევს? ასაფეთქებელს რომელი ამირჩევს? მთავარი ფრაზა დამავიწყდა მეგობრებო და არც დაგავიწყდეთ თქვენ სახლში ეს არ გაიმეოროთ. არა, ვიდრე განსაკუთრებით ბავშვებო. სანთებელა სად არის? არც დიდებო. აა ილოს აქვს. ილოს აქვს. მე მაქვს. მოდი შენ ამირჩი, მოდი შენ თვითონ ამირჩი ერთ-ერთს. აა მტერს ერთ-ერთს ამოირჩევ და დადე. ამის დანახვაზეც მე მოდი, რომელიმე აირჩიე, ეს თუ ეს, ეს თუ ეს. ეს დაიჭირე შენ? მე მოდი აქედან მე ვუკიდებ. აჰა, მიდი, კაი. არა, აქედან ის უკიდებს, იქიდან ეს ეგრე მეგონა. აი თქვენი სასმელი სერ? დაფრინავს ის რაღაცა. დედა დიკო დედა. მე დაგიცამ ნუ კი. გადატისების გამზირი! ოჩა, რა გინდა? შენ შეგიძლია გამოცვალო, ნეტა გამომეცვალა. როგორია? როგორია? სახლში არ გაიმეოროთ თქვა. ხო გიყვარს ექსტრემი, აჰა? და ნუკის ჯერი მოვიდა. ეხლა მე მოგართმევთ. ფრთხილად. აბა მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. ნუკი, თქვენი ასინიც მზად არის. როგორ გირჩევნია თავად შეარჩევ ასაფეთქებელს თუ მეწყვილემ შეგირჩიოს თუ როგორ ილომ შემირჩიოს. აჰა, ილო, აბა ამ ორიდან ერთ-ერთი. პირიქით. აა ბატონო, შენ სანთებელა ბომბი და მე იხმარე მშვიდობაში. ეგ არჩიე? ხო, რატომაც კი ბატონო. ეს დადი აქ? დადი აქ. ეგ გონია რომ არა, იქ დადე, იმიტომ რომ თუ დატრიალდა რომ სახეში არ მოხვდეს მე. პირიქით იქეთ იყოს და ხელი ესე დაიჭირე. ხო. აი ესე დავიჭირე. აა, ოკეი. მოიცა მაშინ ცოტა შორს დაგიდებთ. ხო რა. ოპა. ილო მიდი. აი მე რა მე და შენ და მოვიგოთ ეს თამაში. ეგეც სტუმარი ჩვენ არასდროს არ ყოლია ზემოთ. აუ ნუკი! გავანებე თავი! აი ე გოგო რა არ დაიზიანო გიჟია. გაუძლო! სუპერსტუმარი! აბა რა, ბრავო! დედა, ბიჭო, როგორ აი ჩვენ კაცები ვართ ამის მერე მითხარი ერთი რა. როგორ მომერიდა? იცი რა ბავშვი მყავს და. ნებისმიერ ამას დავიგებ. სუპერ დედის ტესტი ამიერიდან არავით არის აბა რა, რა მაგრად წამოიწყე. სუპერ დედის ინსტინქტი ესე უნდა დავარქვათ ამ თამაშს. იზერბეთის ხუთი ბარათი უნდა აბა რა, თუმცა ერთით დავიწყებ. დანარჩენი ოთხი მერე. მოკლედ, როგორც ნიკომ თქვა, ლიდერბეთისგან შენ გადმოგეცემა უკონტაქტო ლიდერ ქარდი, რომელზეც 500 ლარი არის დარიცხული და ძალიან გაგვახარე რომ მოხვედი ჩვენთან, ძალიან კარგი თამაშები შემოგთავაზე, ისტორიებზე ხო არაფერს არ ვიტყვი და მოდი აპლოდისმენტები გავაცილოთ ნუკი! რომ ცම් ცამ ცამ ცა რა ჩუშები. და ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მიუახლოვდა რა დაასრულე ილო, დასრულდა. მადლობა ჩვენ სტუმარს ნუკი სასწაული გოგო ხარ. მადლობა ჩვენ მაყურებელს და ჩვენ გემშვიდობებით როდემდე? ზუსტად ერთი კვირით შევხვდებით ერთმანეთს ისევ ორშაბათს, ისევ მთავარ არხზე, ისევ შოუში, მთავარი ბიჭები!